როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ სისტემატიურად ვახორციელებთ პროექტ შეხვედრა სპორტსმენებთან. ამჟამად ჩვენი სტუმრები არიან წყალბურთელები, ჩვენი ეროვნული ნაკრების წევრები და დიდი მადლობა, რომ სურვილი გამოთქვიეს და თქვენთან შესახვედრად მოვიდნენ. მოვიგზავნეთ ბავშვებო. 2 3 ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი პროექტი შეხვედრა სპორტსმენების ფარგლებში პერმანენტულად მთელი წლის განმავლობაში ახორციელებს შეხვედრა სპორტსმენებთან. ჩვენი ბენეფიციარები ესწრებიან ამ შეხვედრას და სპორტსმენები უზიარებენ თავიანთ გამოცდილებას, თუ როგორ უნდა იცხოვრონ სპორტით, როგორ უნდა იყვნენ დაკავებული, რანაირი ვარჯიშები უნდა ჩაატარონ, მიმდინარეობს ეს ყველაფერი მკითხვა-პასუხის რეჟიმში. შეხვედრას ესწრებოდნენ დანაშაულის პრევენციის ცენტრის ბავშვები, აგრეთვე წეროვანში კომპაქტურად ჩასახლებული პირები. ჩვენ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულ ცენტრს მოწვევისთვის და იმისთვის, რომ ესე ულამაზებენ ამ ბავშვებს დღეებს და ახვედრებენ სპორტსმენებს. მე ვფიქრობ, ეს ძალიან კარგია ბავშვებისთვის და ვფიქრობ, რომ უნდა გაგრძელდეს ეს ყველაფერი სამომავლოდაც. ბავშვებს ურჩევდი, რომ ისწავლონ, დაკავდნენ სპორტით და იყვნენ ჯანმრთელები. ჩვენ ჩამოვედით წეროვნიდან, ძალიან მომეწონა შეხვედრა, ისე დავსვი კითხვა და გადმოცეს ბურთი. ძალიან მომეწონა ეს ყველაფერი და ძალიან დიდი მადლობა, რომ შეგხვდნენ.